მადლობა ყველას. გადავედით ჩვენის წიგნში თავი 10. La comparaison, რაც ნიშნავს შედარებას. Un recrutement difficile. რთული დასაქმება. Vincent. Voici les deux CV les plus intéressants. Paul Dumas et François Verger. Vincent ამბობს. აი ორი CV. CV არის რეზიუმე, თუ არიცით, მაინც მოკლედ ვიტყვი, თუ ვინმე მარიცის, ანუ ადამიანი თავის საქმიან და საქმიან გამოცდილების და მის განათლების შესახებ წერს და უგზავნის დამსაქმებელს, რომ დამსაქმებელს შეექმნას წარმოდგენა ამ ადამიანის შესახებ. და ვენსანი ამბობს, რომ აი ეს ორი რეზიუმე ყველაზე საინტერესო, les plus intéressants. Paul Dumas არის სახელი და გვარი ფრანგული, ასევე François Verger's არის ფრანგული სახელი და გვარი. ანუ გამოჩნდა, რომ ამ Vincent-ს აქვს ორი საინტერესო CV, ორი ადამიანის. Marine. Alors finalement, quel candidat préférez-vous? Marina ეკითხება Vincent-ს. აბა ბოლოს რომელ კანდიდატს ამჯობინებთ? რომელ კანდიდატს ამჯობინებთ? Vincent. C'est difficile à dire. Paul Dumas a autant d'expérience que François Verger. Vincent-ი პასუხობს. ძალიან რთულია თქმა. Paul Dumas აქვს იმდენივე გამოცდილება, რამდენიც François Verger-ს. Autant ნიშნავს იმდენივე. Marine. Vraiment? Marine პასუხობს. მართლა? Vincent. Oui. Vincent-ი პასუხობს. კი. Paul Dumas connaît mieux les marchés européens, mais François Verger a plus d'expérience en Amérique latine. Paul Dumas იცნობს უკეთესად ევროპულ ბაზრებს, მაგრამ François Verger-ს აქვს უფრო მეტი გამოცდილება ლათინურ ამერიკაში. Marine. Quel est le plus jeune des deux? Marina ეკითხება, ამათგან რომელია უფრო ახალგაზრდა, ამ ორიდან რომელია უფრო ახალგაზრდა. Le plus jeune არის მეტად ახალგაზრდა, უფრო ახალგაზრდა. Vincent. Paul Dumas est le plus jeune. Il a 36 ans. François Verger a 42 ans. Vincent-ი პასუხობს. Paul Dumas არის უფრო ახალგაზრდა. ის არის 36 წლის, ხოლო François Verger არის 42 წლის. Marine. Est-ce qu'ils parlent espagnol tous les deux? Marine ეკითხება. ისინი საუბრობენ ორივე ესპანურად? Vincent. Oui, mais je pense que Verger parle un peu mieux que Dumas. Il est plus à l'aise, son accent est meilleur. Vincent-ი პასუხობს. კი, მაგრამ ვფიქრობ, რომ Verger საუბრობს un peu mieux ნიშნავს ოდნავ უკეთ, ვიდრე Dumas. Il est plus à l'aise. უფრო კომფორტულად გრძნობს თავს. ეთხალეს ნიშნავს კომფორტულად ყოფნა, ამ შემთხვევაში, როდესაც ესპანურად საუბრობს, უფრო კომფორტულია მისთვის და არ აქვს არანაირი შეზღუდვა. Son accent est meilleur. მისი აქცენტიც ასევე უკეთესია. Dumas parle espagnol comme moi, avec un très fort accent français. ხოლო Dumas ესპანურს ჩემსავით საუბრობს, ანუ ძალიან ძლიერი ფრანგული აქცენტით, ანუ რაც ნიშნავს, რომ არც ისე კარგი აქცენტი აქვს, თუ ესე გამოხატული ფრანგული აქცენტით საუბრობს. Marine. Quel est le plus important pour vous? რა არის თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი? Que votre candidat parle mieux l'espagnol ou qu'il connaisse mieux les marchés européens? რომ თქვენმა კანდიდატმა იცოდეს ესპანური უკეთესად, თუ იცოდეს ევროპული ბაზრები უკეთესად. Vincent. C'est difficile à dire. რთულია ვთქმა. Le plus utile, c'est qu'il parle bien l'espagnol. ყველაზე სასარგებლო ის არის, რომ ის კარგად საუბრობს ესპანურად. Pour voyager en Amérique latine, c'est fondamental. ლათინურ ამერიკაში მოგზაურობისას ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ფუნდამენტალურად მნიშვნელოვანი. Il doit parler, négocier, téléphoner. მან უნდა ისაუბროს, ნეგოსია ნიშნავს მოლაპარაკებას, უნდა მოითათბიროს, ტელეფონზე დარეკოს, ანუ ამ ყველაფრისთვის ჩანს, რომ დასჭირდება კანდიდატს ესპანური. Marine. Bon,
კარგი. Maintenant, voyons les compétences professionnelles. ახლა ვნახოთ პროფესიონალური უნარ-ჩვევები. D'après vous, თქვენი აზრით, ანუ თქვენ მიხედვით, quel est le plus compétent des deux? რომელი არის უფრო კომპეტენტური ამ ორისგან? Vincent. Vincent პასუხობს. Je crois que Dumas est aussi compétent que Verger. მიმაჩნია, რომ Dumas არის ისეთივე კომპეტენტური, როგორიც Verger. Mais Verger a plus de maturité. მაგრამ Verger maturité ნიშნავს, როგორ გითხრათ, ასაკთან ერთად მოდის, მოკლედ maturité ნიშნავს დაბრძენებულობა, უფრო დაღვინებული რომ არის ადამიანი. Il a plus de უფრო მეტად არის, ასევე ნიშნავს რაღაცაში დიდ გამოცდილებას, თქვათ, თავის საქმეში რომ არის mature, ნიშნავს რომ უკვე ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. Il est un peu plus âgé. ის უფრო მეტად, ცოტა მეტად ასაკიანია. Je pense qu'il comprend mieux les difficultés du poste. მიმაჩნია რომ მას უკეთ ესმის ამ სამუშაოს სირთულეები. Post ამ შემთხვევაში ნიშნავს ამ სამუშაო პოსტი, ანუ ეს სამსახური, რაზეც არის შერჩევა დაწყებული. Marine, c'est donc un meilleur candidat? ეს ნიშნავს, რომ ის საუკეთესო კანდიდატია? Un peu meilleur, oui. ოდნავ უკეთესი კი. Mais il est aussi un peu moins dynamique que Dumas. კი, ოდნავ უკეთესი, თუმცა Dumas უფრო მოქნი, უფრო დინამიურია. Dumas a plus d'idées et de créativité. Dumas აქვს მეტი იდეა და კრეატიულობა. Il est plus jeune, il a plus d'énergie. C'est sûr. ის უფრო ახალგაზრდაა და მას აქვს მეტი ენერგია. C'est sûr, ეს არის ცხადი. Marine. Il est peut-être plus ambitieux aussi. შესაძლოა ის მეტად ამბიციურიცაა აგრეთვე. Vincent. Oui, c'est possible. Vincent პასუხობს, კი, შესაძლებელია. Marine. Si je comprends bien, le choix est difficile. თუ სწორად მესმის, არჩევანი ძალიან რთულია. C'est peut-être une bonne idée de les voir une deuxième fois. შესაძლოა უკარგი იდეა იყოს, რომ მათ მეორედ შევხვდეთ. Deuxième fois ნიშნავს მეორეჯერ. Je peux les contacter tous les deux, si vous voulez. შემიძლია ისე ორივეს დავეკონტაქტო თუ გსურთ. Vincent, oui, je crois que c'est la meilleure solution. დიახ, მე Vincent პასუხობს, დიახ, მგონია რომ ეს საუკეთესო გამოსავალია. აქ ვნახავთ, რომ seve ნიშნავს curriculum vitae, რაც მოდის ლათინურიდან. უკვე აგეხსენით, რას ნიშნავს, ვინც არ იცოდით. Le poste ასევე არის სიტყვა le poste ახსნილი, როგორც თქვით, un emploi, სამუშაო, une fonction, ფუნქცია dans une entreprise, ანუ კომპანიაში რა როლი გაქვს. და la poste არის posta, ანუ ნახეთ, post მდედრობითში არის posta და მამრობითში ეს სამუშაო ადგილი, რომელსაც იკავებს თანამშრომელი. თქვათ დირექტორის, ასისტენტის და ასე შემდეგ. გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე, რომელიც არის გვერდი 37-ზე. Le comparatif, შედარებითი. ანუ აქ გვასწავლიან, როგორ თქვათ შედარებითი სიტყვები. მაგალითად, როდესაც გვინდა ვთქვათ, რომ ერთი რაღაც არის მეორეზე მეტად, ვთქვათ მეორეზე მეტად დიდი, მეორეზე მეტად პატარა და ასე შემდეგ, უნდა გამოვიყენოთ plus, სიტყვა plus, ასევე უნდა ვთქვათ ზედსართავის სახელი, ან ზმნის ზედა და სიტყვა que. მოცემულია ქვემოთ მაგალითები. Marseille est plus grand qu'Avignon. Marseille არის უფრო დიდი, ვიდრე Avignon. Marseille და Avignon-იც არის საფრანგეთის ქალაქები. Lise parle plus clairement que Frédéric. ანუ Lisa საუბრობს უფრო გარკვევით, ვიდრე Ფრედერიკი. ნახეთ, plus clairement que მეტად ნათლად ვიდრე. და ასევე შეიძლება ზმნის ზედასა და ზედსართავის სახელის გარდა ჩავწეროთ სიტყვა
არსებითი სახელი. მაგალითად, მარჯვნივ წერია j'ai plus de travail qu'avant. მე იმაზე მეტი სამუშაო მაქვს ვიდრე ადრე. Clémentine a plus d'amis que Christine. Clémentine, გოგონას სახელია ეს, ყავს მეტი მეგობარი ვიდრე კრისტინს. განვაგრძოთ მარცხენა მხარეს, ce gâteau est meilleur que l'autre. ეს ნამცხვარი არის უკეთესი ვიდრე მეორე, სხვა. Verbe. Verbe plus que. Zmnas plus ეს სიტუაცია შეთანხმება plus que. Alain travaille plus que son collègue. Alani, კაცის სახელია ეს, Alani მუშაობს მეტს ვიდრე მისი თანამშრომელი. Michel joue du piano mieux que moi. Michel უკრავს პიანინოზე უკეთესად ვიდრე მე. ანუ როდესაც გვინდა ვთქვათ რომ ვიღაცა რაღაცას ჩვენზე უკეთ აკეთებს, ვიტყვით il fait plus que moi. მაგალითად, il fait plus de travail que moi, ის უფრო მეტს მუშაობს ვიდრე მე. Moins plus adjective ou adverbe plus que. ანუ იგივე წესი მოქმედებს სიტყვაზე ნაკლებად, რაც ვნახეთ სიტყვა მეტად, ანუ მეტად არის plus და ნაკლებად არის moins. ანუ ვიტყვით ნაკლებად plus ზმნის ზედა ან ზეცართავის სახელი და que. მაგალითად, Avignon est moins grand que Marseille. Avignon არის ნაკლებად დიდი ვიდრე მარსელი. ანუ შეხედეთ შეტრიალებული არის წინადადება, რაც თავში ვნახეთ. და Henri téléphone moins souvent que Benoît. Henry ტელეფონზე საუბრობს უფრო ნაკლებად ვიდრე Benoît. და ასევე შეიძლება იყოს moins deux. ნახეთ აქ აუცილებლად უნდა დაამატოთ deux. Moins deux plus არსებითი სახელი და plus que. Ils ont moins d'argent qu'avant. მათ აქვთ ნაკლები ფული ვიდრე ადრე. და Léa fait moins de voyages qu'Angélique. Léa მოგზაურობს ნაკლებად ნაკლებს ვიდრე ანჟელიკა. Verbe moins que. და აქაც როგორც ზემოთ იყო, ვიტყვით ზმნას და შემდეგ სიტყვა წყობა moins que ნაკლებად ვიდრე. Elle fume moins qu'avant. ის ეწევა ნაკლებს ვიდრე ადრე. და მესამე შესაძლებლობა არის რომ იყოს aussi. aussi ნიშნავს იგივენაირად. ანუ ნახეთ ან უფრო ნაკლებია, ან უფრო მეტია, ან იგივენაირი. aussi plus adjective ou adverbe plus que. ანუ ნახეთ იგივე დავუმატებთ ზედსართავს ან ზმნის ზედას და que-ს. მაგალითად, Jean est aussi joli que Vivian. Jeanne არის ისეთივე ლამაზი გოგონა, როგორც Viviane. La Bourgogne est aussi belle que la Bretagne. ბურგუნდია ისეთივე ლამაზია, როგორც ბრეტანი. ორივე არის საფრანგეთის რეგიონები. და Franck joue aussi bien de la flûte que Cédric. ფრანკი ისეთივე კარგად უკრავს ფლეიტაზე, როგორც Cédric. Autant de, აქ არის de დამატებული, plus non არსებითი სახელი, plus que და plus სიტყვა que რა. Luc a autant de clients que l'année dernière. Autant ნიშნავს იმდენივე. Aussi არის აგრეთვე, ან ისეთივე, ანუ ან აგრეთვე, ან ისეთივე. ხოლო autant ეს უკვე რაოდენობას ეხება და ნიშნავს იმდენივე. და ამ წინადადებაში თარგმანი იქნება შემდეგნაირი. Lux ყავს იმდენივე კლიენტი, რამდენიც année dernière არის გასულ წელს. ანუ ამ ადამიანს იმდენივე კლიენტი ყავს წელს, როგორც რამდენიც გასულ წელს. და il y a autant de touristes que d'habitude. იმდენივე ტურისტია, როგორც d'habitude ნიშნავს როგორც წესი. ანუ როგორც რა რაოდენობის ტურისტიც იყო ხოლმე, იმდენივე რაოდენობის ტურისტია. მოდი, რადგან ახლა არის სპეციალური ვითარება და ნაკლები ტურისტი მოგზაურობს სოფლიოში, კერა და თითქმის არავინ მოგზაურობს, ავაწყოთ წინადადება avec plus და moins და plus სიტყვების დახმარებით. ნახეთ,
Il y a autant de touristes que d'habitude, როგორც ვთქვით, იმდენივე ტურისტია, რამდენიც როგორც წესია ხოლმე და ახლა ვთქვათ მეტი და ნაკლები. Il y a plus de touristes que d'habitude, იმაზე მეტი ტურისტია, ვიდრე ჩვეულებრივ არის ხოლმე და il y a moins de touristes que d'habitude. იმაზე ნაკლები ტურისტია, ტურისტი გსტუმრობს, ვიდრე როგორც წესი. ანუ ეს წინადადება il y a moins de touristes que d'habitude იქნება ძალიან კარგი ამ მდგომარეობის გათვალისწინებით. თქვათ თუ მუშაობთ სასტუმროების სასტუმროში ან გაქვთ თქვენი სასტუმრო ან რამენერად ტურისტულ სფეროს ახება თქვენი პროფესია, შეგიძლიათ თქვათ il y a moins de touristes que d'habitude. On peut ajouter de nuances, ლურჯ ჩარჩოში წერია, შეგვიძლია დავამატოთ un peu plus, ცოტა მეტი, beaucoup moins, უფრო. ანუ ნახეთ, ხო ვამბობთ, არის თქვათ წელს მეტი ტურისტია, ვიდრე შარშან. და თუ დაამატებთ აღწერას, თქვათ რაოდენობრივად, მაგალითად, ცოტა მეტი ტურისტია, ან გაცილებით მეტი, თქვათ peu ნიშნავს ცოტას, beaucoup ნიშნავს ბევრს. Beaucoup moins იქნება გაცილებით ნაკლები. Un peu plus იქნება სულ ცოტათი მეტი. ესენი შეგვიძლია გამოვიყენოთ, რომ წინადადება გავამდიდროთ და მისი წარმოთქმისას უფრო ვაჩვენოთ, რომ ვიცით სიტყვები და ჩვენი ლექსიკა მდიდარია. Le superlatif. Superlatif ნიშნავს აღმატებითი. ნახეთ, ხომ არის უფრო მეტად, უფრო ნაკლებად და არის ასევე ყველაზე. მაგალითად, le plus, la plus, les plus. ეს ქესის და რიცხვის მიხედვით არის. მაგალითად, ma ville est la plus belle ville du monde. ჩემი ქალაქი არის la plus belle ville, ყველაზე ლამაზი ქალაქი du monde, მსოფლიოში. Victor Hugo est écrivain français le plus connu. Victor Hugo არის ყველაზე ცნობილი ფრანგი მწერალი. Le plus connu, ყველაზე ცნობილი. ანუ, როდესაც არტიკლს ვამატებთ, ამ შემთხვევაში ვამბობთ ყველაზე. არტიკლი რომ არ ყოფილიყო, იქნებოდა შედარებითი და არა ყველაზე მეტად. Le moins არის ყველაზე ნაკლები, la moins ყველაზე ნაკლები, ოღონდ მდედრობით სქეში და le moins ეს არის უკვე მრავლობითში. Ce billet d'avion est le moins cher. ნახეთ, ეს ნიშნავს ეს თვითმფრინავის ეს ბილეთი არის ყველაზე ნაკლებად ძვირიანი. L'exercice numéro 15 est le moins difficile. სავარჯიშო ნომერი 15 არის ყველაზე ნაკლებად რთული. და 4 structure de comparaison, სხვა ტიპის შედარებები, com. და ასევე გვეუბნებიან, როგორ შეიძლება გამოვხატოთ შედარება სხვანაირად. და გვეუბნებიან სიტყვა com. com არის როგორც. და ვნახოთ მაგალითის სახით, comme son père, David est grand. აქ აღარ გვაქვს მეტობა და ნაკლებობა, ან aussi ვამბობთ, როგორც მისი მამა, დავითიც მაღალია. Je fais comme toi, je prends un café. შენსავით მოვიქცევი და ერთ ყავას ავიღებ. შენსავით ვიქცევი და ავიღებ ერთ ყავას. ანუ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ორი ადამიანი კაფეშია და ერთმა შეუკვეთა ყავა, მეორესაც მოუნდა და ეუბნება თავის მეგობარს, je fais comme toi, შენსავით ვისვამ, je prends un café. მეც ერთ ყავას ავიღებ. და სავარჯიშოები. ანუ აქ ვთხოვენ, ჩავწეროთ მეტობა, მეტობა, ერთი წამით, il est, მაგალითად, il est, აქ უნდა ჩავწეროთ plus, il est plus petit que son frère. ის უფრო პატარაა, დაბალია, ვიდრე მისი ძმა. მეორე სავარჯიშოს მეორე პუნქტი არის, elle a plus d'amis que sa sœur. მას მეტი მეგობარი ყავს, ვიდრე მის დას. ხოლო მესამეში, nous avons plus de clients que le mois dernier. ჩვენ გვყავს მეტი კლიენტები, ვიდრე გასულ თვეს. იმიტომ რომ აქ
აქ რაოდენობაზეა საუბარი. ანუ სადაც რაოდენობა შემოდის, თქვათ მეტი მეგობარი, ნაკლები და ასე შემდეგ, მაგ შემთხვევაში გვჭირდება სიტყვა de. Plus არის მეტად და plus de არის უფრო მეტი, როდესაც რაღაცა არის თვლადი. ან რაღაც ტიპის რაოდენობაზეა საუბარი. მაგალითად მეოთხეში Balzac est un écrivain plus connu que Bossuet. Balzac უფრო ცნობილი მწერალია ვიდრე Bossuet. Les Français boivent plus de vin que les Danois. აქ შემოდის de, იმიტომ რომ რაოდენობა, ანუ ღვინის რაღაც რაოდენობაზე საუბარი. ფრანგები სვამენ უფრო მეტ ღვინოს, ვიდრე დანიელები. Il y a plus de pistes de ski dans les Alpes que dans les Pyrénées. აქაც რაოდენობა და ამ შემთხვევაში ჩაიწერება ისევე de. უფრო მეტი piste de ski არის სათხილამურო ბილიკი. მეტი სათხილამურო ბილიკია ალპებში, ვიდრე პირინეებში. და მეშვიდეში აქ არ არის რაოდენობაზე საუბარი და ამ შემთხვევაში de აღარ დაგჭირდება და ვიტყვით Florence parle plus lentement qu'Isabelle. Florence საუბრობს უფრო ნელა, ვიდრე იზაბელი. აქაც იგივე რამეს გვთხოვენ, უბრალოდ როგორც ვთქვით, aussi ნიშნავს ისეთივეს და autant იმდენივეს. ანუ autant რაოდენობას შეეხება და უნდა გამოვიყენოთ de. მეოთხეში რას გვთხოვენ შევხედო? ანუ მოცემულია ორი გრაფა, სადაც მოგზაურობის შესახებ დეტალებია და თქვათ ფრაზები უნდა ააწყოთ. ნახეთ, პირველი წერია voyage numéro 1, მოგზაურობა ნომერი 1, 7 jours, 7 დღე. და voyage numéro 2, 15 jours. აქ შეგვიძლია თქვათ dans le voyage numéro 1, პირველ მოგზაურობაში il y a plus pardon, il y a moins de jours que dans le voyage numéro 2. ანუ პირველ მოგზაურობაში არის ნაკლები დღეები ვიდრე მეორეში. და შეგიძლიათ შემოტრიალებით თქვათ dans le voyage numéro 2, il y a plus, pardon. მოკლედ შემეშალა კიდე მეორედ. მეორე მოგზაურობაში il y a plus მეტი დღეა que plus de jours que dans le voyage numéro 1. ანუ რადგან აქ რაოდენობაზე საუბარი ვიტყვით il y a plus de jours, მეტი დღეებია. და შეგვიძლია ვთქვათ ბოლოში მაგალითად le voyage numéro 1, მოგზაურობა ნომერი 1 est moins cher, არის ნაკლებად ძვირი que le voyage numéro 2. ვიდრე მოგზაურობა ნომერი 2. და მეხუთეში comparer de ville შეადარეთ თქვენი ქვეყნის ორი ქალაქი, მათი მცხოვრებთა რაოდენობა, nombre მაცხოვრებელთა რაოდენობა, მუზეუმები, équipement sportif, სპორტული აღჭურვილობა, avantage et inconvénient. ანუ ის რაც სასიამოვნოა თქვენს ქალაქში და რაც თქვენთვის უსიამოვნოა. და თქვათ შეგიძლიათ აიღოთ რუსთავი და ქუთაისი და თქვათ რომ რუსთავში მეტი ადამიანი ცხოვრობს ვიდრე ქუთაისში და ასე შემდეგ. ოღონდ სიმართლეა თუ არა, ეს არ ვიცი. და მეექვსეში, როგორც ყოველთვის, არის თავისუფალი შეკითხვები, რომელზეც შეგიძლიათ თქვენი სურვილიდან და გამოცდილებიდან გამომდინარე უპასუხოთ. დავთარგმნოთ ესენი. Quelle est la plus belle ville de votre pays? რომელია თქვენი ქვეყნის ყველაზე ლამაზი ქალაქი? Est-ce que vous lisez plus souvent qu'avant? უფრო ხშირად კითხულობთ ვიდრე ადრე? Est-ce que vous avez plus de travail que l'année dernière? უფრო მეტი სამუშაო გაქვთ ვიდრე წინა წელს? და მეოთხე შეკითხვა, est-ce que vous parlez mieux français qu'avant? ფრანგულად უკეთ საუბრობთ ვიდრე ადრე? ამ კითხვაზე პასუხი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. წარმატებებს გისურვებთ.